საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მესამე შუალედურ ანგარიშს აქვეყნებს. კვლევის ავტორებმა წინასაარჩევნო პერიოდში მაუწყებლების მუშაობაზე გაამახვილეს ყურადღება კიდევ ერთი ანგარიში ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში პატიმრებზე ძალადობის გაშუქებას ეხებოდა. Tavioris, იმედის რეალტივის შემთხვევაში დაუბალანსებლობა გამოვლინდა საინფორმაციო გამოშვებებში. Ხოლო რაც შეეხება კავკასიას, მას საინფორმაციო გამოშვებები ჰქონდა ძალიან დაბალსებული, მაგრამ სამაგიეროდ მისი ток-შოუს წამყვანები არიან ძალიან მიკერძოებული. Იგივე შეიძლება ითქვას მეტნაკლები ხარისხით მეცრიალსა და მაესტროზე. Რაც შეეხება საზოგადოებრივ მაუწყებლებს, ამ შემთხვევაში ჩვენთვის საზოგადოებრივი მაუწყებელი 18-ში არ იყოს სრულად ადეკვატური და არის თემები, რომლებსაც ის კვლავ არ ამახვილებს. Ყურადღებას ინფორმაციის მოწოდებას ყოველთვის ახლდა ჟურნალისტების მიერ მომხდარის ფაქტებად გასაღების მცდელობა და არა ის, რომ ისინი აი ამ კომენტარების კეთებისას ეყრდნობიან ამა თუ იმ წყაროს.